მე მინდა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ ყველამ ტაში უნდა დავუკროთ იმ ადამიანებს, რომლებიც ამ უკულტურულ გარემოში კულტურულად იქცევიან. ეს ხალხი გმირები არიან, ამათ ფეხზე უნდა წამოვდგეთ, ტაში უნდა დავუკრათ და უნდა ვთქვათ, რომ თქვენ რომ არა, არაფერი გვეშველებოდა. მაგრამ 10ჯერ მეტ ტაში დავუკრავ იმ ადამიანებს, რომლებიც უკულტურობას თავის მიღმა არ გაატარებენ და რომლებსაც აქვთ იმდენი გამბედაობა, რომ სხვას მისცენ შენიშვნა. ჩემი აზრით, ჩვენ ქართველებს გვაქვს ის უხერხულობა, რომ შენიშვნა მივცეთ სხვას. არ ვიცი საიდან მოდის. არ გამიკვირდება, რომ ეს მოდიოდეს 37 წლიდან, როდესაც შენ რომ იჩივლო, ეს ნიშნავს, რომ ის მეორე ადამიანი არ უნდა მოკლან, არ უნდა გადაასახლო. არ გამიკვირდება, თუ ვინმე იტყვის, რომ აქ არის რაღაცა კომუნისტების დროინდელი ან ქურდული მენტალიტეტის გადმონაშთი და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა, ეს მაჩო კულტურა, ეს მოდის, ეს ამას ხალხი შეგნებულად ნერგავდა. თუ მკითხავთ, რა არის კულტურა? ზოგადი დეფინიცია. გეტყვით, რომ კულტურა არის მარტივი რაღაცა. ეს არის უბრალოდ ითვალისწინებდე სხვას. შეუძლებელია ადამიანი იყოს ეყეჩი, ადამიანი გრძნობდეს, რომ ის სხვაზე მეტია, ცხვირი ქონდეს აწეული და ზემოდან უყურებდეს მთელ სამყაროს, და მისი მოძრაობა იყოს კულტურული. აი, კულტურა არის ტვინში რაღაცა ერთი ჭანჭიკი, რომელიც ის არის ჯერ შემოსატრიალებელი. როდესაც ჩვენ ვაღიარებთ, რომ სხვას აქვს უფლება და მას უნდა მივცეთ ამ უფლებიდან გამომდინარე დრო და სივრცე, მაშინ ყველაფერი დგება თავის ადგილზე. საგზაო მოძრაობა არის საზოგადოების სარკე გარკვეულწილად, და სხვათა შორის ეს ბმა დამანახა ერთმა კეთილმა ადამიანმა, ძალიან ცნობადი და ძალიან დიდი ადამიანი იყო ჰანს როზლინი. მე შვედეთიდან მოვდივარო და საქართველოზე ბევრი არაფერი ვიციო, მაგრამ სტატისტიკაში რო ჩავხედეთ თქვენთანო, სადღაც არ ვიცი მაშინ რომელი წელი იყო, მაგრამ რაღაცა 700 რაღაცა 38 საგზაო შემთხვევა არის წელიწადში დაფიქსირებული, და ჩემს ქვეყანაში არის სულ 32-ო თუ 36-ო, და მე ვიცი რის გამო ხდება ეს. შემდეგ მოყვა ასეთი რაღაცა, რომ მე როდესაც შვილი გამეჩდაო, ჩემმა ცოლმა აიღო დეკრეტიო და მე მეც ავიღე მამის დეკრეტი. და შვედეთი იყო ერთ-ერთი ქვეყანა, პირველი ქვეყანა, რომელსაც ესეთი მამის დეკრეტი, paternity leave ჰქონდა შემოღებული, და ამით თქვა ის, რომ შვედეთში ქალის და კაცის როლი არის ძალიან თანაბარი, და იმ ქვეყნებში, სადაც ეს თანაბარი არ არის, ამ ქვეყნებში როგორც წესი ბიჭები იმისთვის, რომ შეიაბან გოგოები, მანქანებს მოახტებიან და გაზ მიაჭერენ ხოლმე ფეხზე. აი, ეს ბმა იყო რაღაცა ისეთი, რასაც მანამდე ნამდვილად ვერ ხედავდი, და ჰანს როზლინმა თქვა, რომ მე როდესაც ჩავხედე საქართველოს სტატისტიკასო, მე მივხვდი რა კულტურაში მოვდიოდი. როდესაც ქართველი პატარა ბავში ჩადის ეზოში, იმან იცის გადასარევად ერთი რაღაცა: სახეზე უნდა ქონდეს უჟმური სახე. უკვე წინასწარო, აი, პირდაპირ კარებს რო გააღებს და რო გადის ეზოში, იმიტომ რომ თუ შენ ბედნიერი ხარ, მაშინ ყველა გთulis. მაგრამ თუ შენ უკმაყოფილო ხარ და ისეთი ქართული პროფესიონალური უკმაყოფილება არსებობს, ესეთი ცნება, მაშინ შენ ანგარიშს გიწევენ. და აი, ეს ბადებს, როგორც მე ჩემს მეგობრებთან ხუმრობ ხოლმე, ფაქტორ ფუს. ფაქტორ ფუ ნიშნავს, რომ ყველაფერს უნდა თქვა ფუ. და ეს ფუ რო გააკ ყველაფრის მიმართ, შემდეგ უკვე ეს გადადის აი სწორედ ისეთ დამოკიდებულებაში, რომ უნდობლობა ყალიბდება. და ამ უნდობლობაში შემდეგ ისმის ყურში ესეთი ხმა, რომ მაშინ უნდა იყო უტიფარი, უნდა იყო სხვაზე უფრო აგრესიული. და შემდეგ უკვე მიდიხარ ამ აგრესიულობაზე. რა თქმა უნდა, ჩვენ რო დავსვათ ძირეული კითხვა, რომ უნდა შეცვალოს ეს ყველაფერი, ნდობით იწყება ეს ყველაფერი. ეს ყველაფერი იწყება იმითი, რომ როგორც ჯონ ლენონმა თქვა, უნდა გავაცნობიეროთ, რომ ომი დამთავრდა. აი, როდესაც მივხვდებით, რომ ეს ომი და ის კინკლაობის და ისე, რომ ეს პატარა ტერიტორია ჩემია და არა შენია, და როდესაც შეხვდები, რომ მაშინ როდესაც სხვა სივრცეს დაუთმობ ან დროს დაუთმობ და გაატარებ, და ამით არაფერს არ დაკარგავ, მაშინ ჩვენ ავაშენებთ სხვა ქვეყანას. თუ ესეთ რამეს შემეკითხებით, რომ რა ცვლის კულტურას, მე უნდა ვთქვა, რომ ადამიანები თავიანთი ცნობიერებით სხვადასხვა სიმაღლეზე დგანან. ყველანი ერთნი არ არიან თავიანთი შეგნებით. შეუგნებელ ადამიანს უნდა ველაპარაკოთ კანონის ძალით. საშუალოდ შეგნებულ ადამიანს უნდა ველაპარაკოთ განათლების ენით, და კარგად შეგნებულ ადამიანს უნდა ველაპარაკოთ ინსპირაციის ენით. კარგად შეგნებული ადამიანისათვის მაგალითი რო ნახოს, რომ ვიღაცა რომ მოიქცა სწორად, უკვე საკმარისი არის, მას აღარ ჭირდება შეგონება.
ვიღაცას სჭირდება ახსნა განმარტება და ვიღაცას სჭირდება ცოტა დაცაცხანებაც. ასეა მოწყობილი სამყარო და ალბათ მე მგონი ჩვენც ასე უნდა მოვიქცეთ. ერთი თეორიაც არის, ძალიან მიყვარს და ჩემს ლექციებში ყვები ხომაში, ეს არის თამაშის თეორია. ასე ქვია მათემატიკის სამყაროდან მოდის ეს თეორია. და თამაშის თეორია აჩვენებს ესეთ რაღაცას, რომ ადამიანები იქცევიან უმეტესწილად ისე, როგორც იქცევა სხვა. ძალიან რთულია, რომ მე გადავწყვიტო დინების წინააღმდეგ წავიდე. როდესაც ხვდები, რომ ყველა არ ღვევს კანონს, მაშინ მე რომ ვიყო წესიერი, მე უბრალოდ წამგებიანი მდგომარეობაში ვიქნები. აქ ვიღაცამ რო თქვას, რომ მე ვიქნები გმირი და ვივლი დინების საწინააღმდეგოდ, შეიძლება ადამიანი იყოს გმირი, მაგრამ ამით არაფერი არ შეიცვალოს. და მაშინ კითხვა არის, რომ რაში არის გამოსავალი. ერთხელ ეს კითხვა დაუსვით ჩემს ლექტორს და იმან მითხა, რომ ანდრო უნდა გააკეთო კუნძულები. წესიერების კუნძული უნდა გააკეთო. და შემდეგ მიხვდებიო, რომ ნახევარი სამყარო მოვა შენთანო, კარებზე დააკაკუნებს და გეტყვის, რომ ფულს გადავიხდით, ოღონდ მაგ წესიერების ზონაში შემოგუშვიო. და მახსოვს, რომ ძალიან დამაფიქრა მან, იმიტომ რომ ჩემი ტვინი ფიქრობდა, რომ აი ხა გმირი უნდა ვიყო, მაგრამ დავიჩაგრები. მაგრამ ეს კუნძულის იდეაზე არ მიფიქრია. და მე ვნახე რამოდენიმე ეპიზოდი ჩემს ცხოვრებაში, როდესაც აი ეს კუნძულები ვნახე, სადაც ამ კუნძულზე, ანუ რაღაცა შემოსაზღვრულ სივრცეში იყო გერმანული წესიერება. და მე ვნახე, რომ ხალხი მართლა აწყდებოდა ამ სივრცეს და ყველაფერს დებდა იმისთვის, რომ ამ სივრცის მოქალაქე ყოფილიყო. ძალიან ღრმად ჩამრჩა ეს ტვინში.